23 წლის გოგოს უკვე მეორე დღეა ბათუმში ეძებენ. Არსებული ინფორმაციით გოგონას ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები ჰქონდა. ოჯახი დახმარებას ითხოვს. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, ახალგაზრდას გაუჩინარების შესახებ შეტყობინება უწყებაში 17 იანვარს შევიდა. აღნიშნულთან დაკავშირებით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 115 მუხლით მიმდინარეობს, რაც თვითმკვლელობამდე მიყვანას გულისხმობს. ადგალოგინი და გამოვიდა სამზარეულოში. დედა მეუთხე პულს მოგიტარმეთქი. ხო კარგიო და მოვედი 5 წუთი და ბავშვი აღარ იყო. მე ნახეს თქვენმა ისახლობელი ჟურნალისტი იყო თუ ვინ იყო არ ვიცი. აქ გორკის ქუჩი და წავიდა ჭოროხის სარფიროა იქ სადღაც რავის ბოლოში სადღაც იქ იჯდა ჩაფიქრებულიო. და მე იმის მე რა მილიცია ეძებს ეძებს მეც გავედი მთელი ღამე ზახიში გავატენ. აქედან დაწყებული სარფამდე წავედი კიდე მოსახლეობა გავაღვიძე. ვიძახთითიო და ხაზღვისკენ ვიყურებოთ. არ ვიცი აუკვე მეორე დღე დაიწყო და ბავშვი არ ჩანს.